ისრაელსა და ჰამას შორის შეერაღებული დაპირისპირების 59 დღეს კატარის შუამავლობით მძევლების გათავისუფლების შესახებ შეთანხმება მიღწეულია. 13 მძევლის განშარდგარი პირველი ჯგუფი ადგილობრივი დროით სავარაუდოდ 16 საათზე გათავისუფლდება. შეთანხმების პირველ ეტაპზე ჰამასი ღაზიდან 50 მძევლს გაათავისუფლებს. ისრაელი კი 150 პალესტინელ პატიმარს გაუშვებს. შეთანხმების დეტალებსა და მხარეთა პოზიციებს უფრო ვცლად თამთა რუხაძე გაგვაცნობს, რომელიც ღია ეთერში გვერდება თამთა გისმენთ. დიახ მარიამ, ბოლო 3 საათია ღაზის სექტორში სიმშვიდეა, იქ არის მის სროლის დაფეთქების ხმა და ეს ბოლო 7 კვირის განმავლობაში გათენებული პირველი ასეთი დილაა, შეიძლება ითქვას. ისრაელსა და ჰამას შორის მიღწეული დროებითი ზავი დღეს დილით ადგილობრივი დროით 7 საათზე, ანუ ჩვენი დროით 9 საათზე შევიდა ძალაში, დღეს ომის 59 დღეა. შეიძლება ითქვას, რომ 7 ოქტომბრის შემდეგ ეს პირველი გარდამტეხი მომენტია ამ ომში. ისრაელს და ჰამას შორის შეთანხმება კატარის შუამავლობით შედგა, რამდენიმე საათში უკვე დაიწყება ტყვეების გაცვლა. ეს მოხდება ადგილობრივი დროით 16 საათზე. ჰამასი დღეს მის ტყვეობაში მყოფ 13 ქალს და ბავშვს გაათავისუფლებს, საპასუხოდ ისრაელი კი პატიმრობაში მყოფ პალესტინელებს. ამ დროებითი ზავის შედეგად სულ 50 ისრაელელი ტყვე გათავისუფლდება, ისრაელი კი საპასუხოდ 150 პატიმარს, ქალებს და ბავშვებს გაათავისუფლებს. ეს პროცესი 4 დღე გაგრძელდება, რაც ნიშნავს, რომ რეგიონში 4 დღე ცეცხლი შეწყვეტილი იქნება და ღაზის სექტორში ჰუმანიტარული დახმარება შევა. ისრაელმა განაცხადა, რომ ცეცხლის შეწყვეტის რეჟიმი შეიძლება გაგრძელდეს თუ ჰამასმა მეტი მძევალი გაათავისუფლა. ისრაელის იუსტიციის სამინისტრომ გამოაქვეყნა იმ პალესტინელთა სია, რომლებსაც ისრაელის ციხეებიდან გაუშვებენ, მათი რიცხვი 300-მდეა. ისრაელი მოუწოდებს მოქალაქეებს არ დაბრუნდნენ ღაზის სექტორთან ახლოს მდებარე სოფლებში, რადგან ეს არ ნიშნავს ომის დასრულებას. დღეს მძევლების დაბრუნების გეგმის პირველ ეტაპზე წინასწარის სია მივიღეთ. ბოლო საათებში ოჯახებთან კავშირზე პასუხისმგებელმა პირებმა მიაწოდეს ინფორმაცია ყველა იმ ოჯახს, ვისი საყვარელი ადამიანებიც არიან სიაში, ისევე როგორც ყველა მძევლის ოჯახს. ეს იქნება რთული დღეები, მაგრამ არაფერია საბოლოო, ვიდრე ეს რეალურად არ მოხდება. ისრაელის თავდაცვის ძალები გააგრძელებენ ბრძოლას. ჩრდილოეთ ღაზაზე კონტროლი გრძელი ომის პირველი ნაბიჯია. ჩვენ ყურადღებას გავამახვილებთ ომის შემდგომი ეტაპები დაგეგმვასა და შესრულებაზე. ისრაელი ასევე მოითხოვს, რომ ცეცხლის შეწყვეტის დროს წითელ ჯვარს საშუალება მიეცეს, რომ ჰამასის მიერ დატყვევებული მძევლები მოინახულოს. ჯერჯერობით არც კატარში და არც წითელ ჯვარში ამასთან დაკავშირებით კომენტარს არ აკეთებენ, რამდენად შესაძლებელია ეს მოხდეს. ჰამასმა შეგახსენებთ 7 ოქტომბერს ისრაელის სამხრეთ ქალაქებში შეჭრის შედეგად ტყვედ დაახლოებით 240 მძევალი აიყვანა. ამ დრომდე კი მხოლოდ 4 მათგანი იყო გათავისუფლებული. ჩვენ ვადევნებთ მიმდინარე მოვლენებს თვალს და შემდეგი სიახლეებით, შემდეგ გამოშვებებში დაგიბრუნდებით. გმადლობთ თამთა რუხაძემ საუბრობდა მოამბის პირდაპირ ეთერში.